იყო ჩემ პირადი ჩამოსვლა თქვენთან. ეს არის ოფიციალურად კომპანია წარმოადგენს თავისი ანგარიშ გეზეშეს. ეს სულ სხვა რაღაცაა. ძალიან ესეთი საკითხია, რთული და მნიშვნელოვანი გესწრაფოს, ხო? ამიტომ უკავიკვირდება თუ გარკვეული მობილიზაცია არის, რა თქმა უნდა, რაღაც ფარგლებში თავისთავად, მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი შეხვედრა, ეს არ არის ჩემი და თქვენი შეხვედრა. ეს არის ჩვეულებრივად შეხვედრა კომპანიის, სადაც შეიძლება უნ სამართლო დასწრება დაიწყო, რა თქმა უნდა, სტრიქტ პოლიცია ხობავს გაძო თავის. აქ ეს არ აღშენდება. აქ შეჭ შემთხვევაში ჩვენ დავჯდეთ. ეს იცოდა. ისი ბრძანების საფუძველზე დადიოდა და სამხარეო პოზიციაზე. არა, აატა წერეთელთან ერთად. არა, ბატონო, რო იყავე მოსული მე წვლები საუბრე ციგე. რო ჩახვედი. ნახევარზე მეტი მომხრე არისო. ერთმა შეწყვეს დუნვაყენებს ძალიან ხო რა. მე გვაყენებ თუ ხანია. ხოლოში არასოდეს. ძალიან ხო რა. მე არ მივიდოდი. აქ სხვა ილაპარაკე, თუ სხვა ილაპარაკე. ნახევარზე მეტი გავიდეთ ახლა და ზეიცხა. მაჩვენეთ აბა. მაჩვენეთ რა. ამოიღე ტელევიზორი, ხო ჩემ გახადა ხო მაჩვენეთ მაშინ. არ შეიძლება ეგრე ჩემოყარო. მე აქ ჩამოსულა თქვენ ინტერესზე დასაცავად. თქვენ ესე თუ გადმოხვალ პირდაპირ დაპირისპირდეთ, ეგ კარს არ მოიგე. დამობრძანდი. ამათ ვერ არის ეს შეაჩინებ სამხოლოდ ცელები და ამით. მოადგილე პატა წერეთელთან იყო ამოსული და განაცხადა რომ ოთახებს ვარჩევინებს საოფისეთო. მე რო ვთქო სამხარეო პოლიციის უფროსის მოადგილეს გამომყვება ოფისის სასარჩევად. თუ შეიძლება იმ პრობლემას შეექმნა, გასულა. რა პრობლემა შეექმნა? პრობლემები იყო. თუ არ პრობლემა გადა. აი შენ პოლიცია ხო აშენებს. აშენებულია შენი შენობა. რა იყო? რა შეიძლება? რა საზოგადოებაში რა პრობლემა იყო? არ დავინახო მე პლაკატები. პოლიცია აკეთებს. რა არის? გელ შეხოთ რა ეს არის. კონტრაქტორი აცნობს თავის გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტს მოსახლეობას. მოსახლეობაში რა თქმა უნდა არის ნაწილი ადამიანების რომელიც ეწინააღმდეგებიან განსახლებას, ნაწილი არის ადამიანების რომელიც შეიძლება არ ეწინააღმდეგება, მაგრამ ეს ყველაფერი არის სამუშაო პროცესი. ეს არის ყველაზე მთავარი. რომ ეს არის სამუშაო პროცესი. შეიძლება კურთხევა მოგცათ რა ისი ჩადგა ჩავწერა თქვენი სახლების მოხვედრა.